ვჩავდებულ დეკანოს გიორგი მამალაძის გათავისუფლების მოთხოვნით თვალსაპატრიარქოსთან აქცია გაიმართება. როგორც დეკანოზის ძმა თორნიკე მამალაძე აცხადებს, სწორედ საპატრიარქოში დაიგეგმა დეკანოზის უკანონო პატიმრობა. მამა გიორგის ზიარების მზადყოფნას გამოთქვამს დეკანოზის მოძღვარი მამა ნიკოლოსი. ეს გადაწყვეტილება მან საპატრიარქოს განცხადების შემდეგ მიიღო. როდესაც საქართველოს საპატრიარქომ განცხადება გაავრცელა, მე ამ განცხადებაში დავინახე, რომ მათ არც სურს ჩემი ძმის ზიარებასთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა. მათთვის მისაღები იქნება, რომ ჩემი ძმა გარდაიცვალა, რადგანაც ისინი თვლიან, რომ ჩემი ძმის გარდაცვალების შემთხვევაში ეს საიდუმლოებები, რაც ჩემმა ძმამ იცის იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რაც არამხოლოდ ფინანსურს ეხება, არამედ სამწუხაროდ მორალურსაც ეხება და არაერთ ადამიანთან მიმართებაში, აქედან გამომდინარე ჩვენ ხვალ 12 საათზე კვირას თან ორი წლის თავი არის ჩემი ძმის უსამართლოდ დაპატიმრების, ვითხოვთ, მოვითხოვთ ჩემი ძმის დაუყოვნებლივ განთავისუფლებას. რადგანაც მამა გიორგის ბრალეულობის გარშემო არაერთმნიშვნელოვანი არის დამოკიდებულება, ამიტომ თავად გადაწყვიტოს იმ სასულიერო პირმა ზიარების საკითხი და რაც შეეხება იმ ნაწილს, სადაც პასუხისმგებლობაზეა ლაპარაკი, ეს არის ჩვეულებრივი სულიერი პასუხისმგებლობა, რომელსაც იღებს ესა თუ ის სასულიერო პირი, როდესაც გადაწყვეტილებას ღებულობს, ვინ აზიაროს და ვინ არ აზიაროს.